Ilam chidobis amogesamlo bitqola 9 saati da 32 tsutia uko sakartvelosh da ratkma unda gzeldeba programa piki saati. Ilam chidobis kidev ertkhel mogesalmebit, zalyan saintereso iqo is gamuli period da zalyan saintereso tumartan atna daapunde. Chendam zalyan izet mishelovan rameebs unda visao. Me tsarmogidgent akhla chven stumars, tumsa jer getqvit tu razia saobar, esegi dges 18:00-da 30-tsude sakartvelos tserata sakhshi gamtselomba intelekti gvepatejeba gaganaghutsrishvilis ახალი ციგნის ბარნოვის 122-ის წარდგენაზე, მაგრამ ჩვენ ხო სულ სწრაფები ვართ და საღამომდე ხო ვერ მოვითმენთ. ამიტომ დავპატიჟეთ ბატონი გაგა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად, რომ გავიგოთ უფრო მეტი სწორედ ამ ციგნის შესახებ. თუმცა წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, რომელიც არის საბას ლიტერატურული პრემიის ლაურეატი, ავტორი არაერთი პოეტური კრებულისა და მასზე და მის შემოქმედებაზე რომ დავიწყოთ საუბარი, ალბათ დღევანდელი გადაცემა არ გვეყოფა, ასე რომ მე მინდა პირდაპირ წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი ბატონი გაგა ნახოსრიშვილი. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა მშვიდობისა. როგორ ძანდებით? როგორია დილის განწყობა? არა უშავრა, დილა კი არ არის ჩემი დრო, მაგრამ არ განწყობა. დატოვა არ არის თქვენი დრო, გიჭირთ გაღვიძება. ღამის კაცი ვარ უფრო, ასე ვთქვა. ღამურა. ღამურა, კი ბატონო. ანუ ღამე გეწერინებათ, ასე გამოდის. არა, დღეც, მაგრამ როგორც მიაჩვევ თავს შინაგანი საათი, ხო, კი ბატონო, როგორ ბიორიტმზეც შეუკვნის საკუთარ თავს, ხო? ბატონო გაგა, თქვენ ერთი წლები მე ჭირს ხოლმე გადაჩერება. თორე ძალიან მავნეარი გვიან გაგა. კი ბატონო. თქვენ ერთ-ერთ ლექსში კი ამბობთ, რომ ნუმაძლევთ კითხვებს, უპასუხოთ დავტოვე ყველა. ნუმაძლევთ მე ვუყურებს ხეებს და ჩიტებს, მაგრამ მე ჩვენ ახლა გთხოვთ, რომ ჩვენ შემოგხედოთ და არა ხეებს და ჩიტებს და მოდით პირველ რიგში დავიწყოთ. დავიწყოთ ბარნოვის 122-ზე საუბარი, იმიტომ რომ მოდი ჯერ ჩვენს განაცხადს შევახსენოთ, რომ ჩვენს კოლეგა რადიოში ასეთი სახელწოდების რუბრიკაც არსებობს, ხო, რომლის ავტორიც, რა თქმა უნდა, თქვენ მძანდებით. ალბათ აქედან გამომდინარეობს ეს წიგნი თუ წიგნიდან გამომდინარეობს ის გადაცემა, როგორ არის? ერთმანეთიდან გამომდინარეობს ალბათ. იყო რუბრიკა, კი ბატონო, ასეთი. დიახ. რადიო შოკოლადში ბარნოვის 122 და გადავწყვიტე, რომ დარჩენილიყო ეს წიგნათაც. და ყოველგვარი დავარცხნის გარეშე დავარედაქტირეთ. დიო. და აი ესე გამოდის და დიდი მადლობა ინტელექტ პირადად რედაქტორს თაკოს ლონდარიძეს, რომ დიდი სამუშაო გასწეს, იმიტომ რომ არ არის მარტივი, იმიტომ რომ სხვანაირად წერ და სხვანაირად ლაპარაკობთ, არა? და აი ჩემი სურვილი იყო, რომ დარჩენილიყო ისე, რომ არ გადა პირდაპირ ვიტყვი, ესე დაუარცხნელი, იმიტომ რომ ამას თავის ხიბლი აქვს, ხო? ხორკლებს. კი ბატონო, არიან ადამიანები სულ რომ ანათებენ უკუნ სიბნელეშიცო, ჟამი უკუნ სიბნელეშიც ჟამიანობის დროსაცო, ხო, ეს თქვენი სიტყვებია და როგორ ადამიანებს გულისხმობთ, ვის გულისხმობთ? ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც რეალურად შეიქმნა ეს ბარნოვის შეიქმნა 122. მეგობრებს და არა მარტო ვინც აღარ არის. დი ხომ ხალხი დი ვისი დამსახურებაც არის, რომ კარგი რაც მაქვს ჩემო ჯახთან ერთად, ხო? დი იმაც დამსახურებაა, სულ ამბობ, ცუდი მხოლოდ ჩემ. არსებობ მე კიდე ესეთი ადამიანები. ანუ არსებობ მე კიდე ესეთი ადამიანები, ვინც ჟამიანობის დროსაც ანათებს. არა, როგორ არსებობენ, მაგრამ ადამიანის ბუნება ხომ იცით, რომ სანამ ანათებს ვერ ხედავ და გონია რომ ეს ასეც უნდა იყოს. რო ჩაქრება მე რა აღარ ჩანს. ჩაქრება გენატრებს. ო, ეგეთი უმაძღები ვარ. ო, სამწუხაროდ ესეთი ადამიანის ბუნება. კიდევ რას მოიცავს ეს 30-ამდე ნოველა? 22 რატო დავარქვი, რომ აი რას მოიცავს პირდაპირ ამ სათაურშია, რომ იმავე სახლში ვცხოვრობ, ხო, ერთვა ბარნოვის 22, ეხლა არის ირაკლი აბაშიძის 20 სიტყვაზე. მაგრამ თქვენთვის მაინც ბარნოვად დარჩა, ხო? ხო, არა, დარჩაზე არ არის. უბრალოდ რაღაც რაც წავიდა და გენატრება თავის ცუდით, კარგით, მოკლედ ჩემი ამარკორდია მეთქი ვქმრობ, ჩემი თვილწარე
მოგონებები, იმიტომ რომ ბევრი წარე მომენტი ხომ ცხოვრებაში ეს რომ გადაივლის მე ძალიან ტკბილად გახსენდება ხოლმე, ну, ცხადია თუ რაღაც მან ტრაგიკული და ისეთი გამოუსწორებელი რამ არ მოიტანა და იქ რაც წარედ გახსენდებოდა, მე ტკბილად გახსენდება, გადაივლის და თურმე არც ისეთი სანერვიულობა, არც ისე ცუდი სხვა თვალით უყურებს შემდეგ უკვე ის დრო გენატრება, შენი ბავშვობა გენატრება, შენი ღმა ახალგაზრდობა გენატრება და ასე. კი ბატონო, ჩვენ ამკრებულზე კიდევ განვაგრძობთ საუბარს, იმიტომ რომ გვაინტერესებს უფრო მეტი. თუმცა ჩვენ სვენელს მე მინდა შევთავაზო ახლა ერთი ჩანაწერი, არა მეგობარო, ძალიან ცნობილი, რა თქმა უნდა, თქვენ მიერ შექმნილი და დაწერილი და მოვუსმინოთ ამ ჩანაწერს და შემდეგ ისევ განვაგრძობთ საუბარს. საკუთარ ლექსიას. გამარჯობა. გამარჯობა. მართლა საკუთარს ხედი? ხო, მართლა საკუთარს ხედი. შეგვა კაი ლექსი. კიდევა კარგი ლექსები, თუ გინდა წავიკითხო. ხო, თუ არ შეწუხდები, რა ვიცი. რომელი გინდა? რომელი? აშ და არა მეგობარო, მეგობარო. არა მეგობარო, აქ უარესია, აქ გაიფანტება იმედი, ნიჭი, აქრება ოცნება, ოცნება მესია, ღვენით და თუთუნით სიმშვიდეს ვიმკით. არა მეგობარო, არაღირს ცხოვრება, არაღირს ცხოვრება, როგორც იყო ქრისტე, არაღირს დუგეში თუ ყულფის მოვლება, არაღირს, არაღირს, რა გითხრა კიდევ. არა მეგობარო, არაღირს ღიბილი, მე ვიცი ღიბილსაც დაახჩობს ბოღმა, არაღირს იცხოვრო ღმერთივით, ვირივით, არაღირს იცხოვრო ხიზალბა, ლოთბა. არა მეგობარო, არაღირს სიფშვიდე, არაღირს სიყვარულო, გაჩუმდე მორცხვად, არაღირს სიყვარულ, სიხარულ, სიმკიდე, ტალახში გასურიან სიცხფელეს, როცა არსებობს წამება, წამების სიჩქარით, შეხსონეს ლაჩუქი ერთ-ერთი წამი, ტკივილით, უაზროდ რაღაცა გითხარი, უშენო, თოვლიან, ყინვიან ღამით. არა მეგობარო, აქ აღარ დაბრუნდე, აქ დაგეფანტება ოცანების ნიჭი, ოცნება დააოპეს, წადურეს, გათურეს. შევცაც კი დაკარგა ლაბაზი ბიჭი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და უსმენით არა მეგობაროს. მეგობარ გაგასთან ერთად დავბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ისევ ბარნოვის 122-ზე განვაგრძობთ საუბარს. რა შეეხება ვიზუალურ მხარესაც მაინტერესებს, ანუ როგორ გამოიყურება ეს ციგნი, ვინ მისრუნა მის დიზაინზე და ასე შემდეგ. ძალიან კარგი დიზაინია და რაც მინდოდა როგორც ხედავდი ახლა ზუსტად ისეთია. თეონა ჯანიშვილს დიდი მადლობა ამისთვის, ძალიან კარგად არის დანახული. აჰა. რადიოში ცოტა ძნელია ხო დიზაინი აღწერა. სიტყვით უნდა აღწეროთ, რასაც ხედავთ. დედას გეფიცები კარგია. მარტივად შემოვიფარგლოთ ხო ერთი სიტყვით. კარგია. ძალიან კარგი და შესაძლებელი იქნება ხო ასევე ამ კარგი ციგნის შეძენა. იმედია. იმედია. ისაც გაუხარდება და ექნება სრულილი. აღა აწირას უნდა ველოდოთ კიდევ თქვენგან. რა ვიცი, დიტანიანი დიტანიანო წარმოებზე მუშაობ და ნახოთ რა გამოვა. ჯერ არ გაგვიხელთ? ხო არა, ჯერ ვერა, იმიტომ რომ წინასწარ რომ ლაპარაკობ ეს მუხტი მიდის ხოლმე და წლის ბოლოს 2017 წლის ბოლოს თუ ყველაფერი კარგად იქნა, მინდა აი ლექსები თუ დაგროვდა, გამოხშირო და პატარა კრებულიც გავაკეთო. მომენატრა პოეტური კრებულის გამოშვება 2013 წელს გამოუშვი ბოლო, მაგრამ ეგრე არის, მე წლები რო გადის უკვე ფრთხილობ თამასას მაღლაწევ და არჩევ ძალიან ფრთხილად. ხო ახალგაზრდობაში კარგი გაგებით უფრო თავხედი ხარ. უფრო მე უკვე საკუთარ თავს ხო ხო უნდა გაბედო კიდევაც ახალგაზრდობა ეგ არის. ახლა უკვე გაცილებით მეტი მკითხველი ხართ. ცუდი რამეა.
ეს ის პერიოდია, როცა შეიძლება, ხო? რისკი და თანხედობა კარგი გაგებით ხშირ შემთხვევაში. ბატონო გაგა, როდის გეწერინებათ ხოლმე? აი თუნდაც ლექსი, რადგან პოეზია ვახსენეთ. მაშინ როდესაც რაღაცა ცუდხასიათზე ხართ, ცუდად ხართ, თუ პირიქით როდესაც კარგად ხართ და ეს კარგი განწყობა გნებავთ, რომ რითმებად გადავიტანოთ. ვერ ვიტყვი მაგას, ამის რეცეპტი რო არსებობდეს, კარგი იქნებოდა, იმიტომ სულ ვიმუშავებ. არა, სულ მუშაობ, მაგრამ სულ დავწერდი და ეგეც არ ვარგა, სულ წერა. ხანდახან უნდა იფიქრო კიდევაც კაცო. ხო, იმიტომ სულ წერო ეგრე არ არის, ხო, უნდა დაგროვდეს სათქმელი, მაგრამ როდის მოდის ეგ განწყობა? რთულია ამის ახსნა და იტყუება ის, ვინც ამბობს, რომ ვიცი რა იან კარგად თუ არა, ცუდად თუ არა. რა თქმა უნდა, განცდა გაწერიებს, მძიმე განცდა, მაგრამ არავის არ უსურვებ ამას, ამის გარეშე ბიჟობს. ბიჟობს, ხო. თუმცა ასეთი მზაფრი ემოციური ფონის გარეშე თვითონ ხშირ შემთხვევაში ნაწარმოები არ გამოდის ხოლმე ხანდახან ისეთი ზაფრი ემოციური. არა, ამიტომაც არის, რომ ხშირად კატაკლიზმების დროს ხდება კულტურული აღმავლობა. აღმავლობა, ხო. ვინმე არის, ვინც ვისი აზრიც აი ამ როდესაც რა კონკრეტულ ნაწარმოებს ქნით, ან კონკრეტულ ლექსერთ, ვისი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია და ვის აზრსაც ითვალისწინებთ ხოლმე? მეგობრების, მაგრამ საბოლოოდ მაინც შენაზე უნდა დარჩე, თუმცა ცხადია უნდა მოისმინო ამისთვისაც საკრიტიკა რა. მა ამ სფეროში მოვიკოჭლებ ძალიან, იმიტომ ჩვენთან არის ან ვანძღვა, ან გაგიმარჯოს. ჩასაღი კრიტიკა. ხო, კრიტიკა ყოველთვის ჟანსაღია. კრიტიკა თავში ჟანსაღ მსჯელობას ნიშნავს. არა, რომ არასწორი იყოს, იმ არასწორში ძალიან ბევრი შევა ცხელგულზე გეწინოს, მაგრამ მე რა დაუფიქრდე და ბევრი რამ ისეთი შენთვის სასარგებლო ამოვაჩინე. გონებაში, შევა ხოლმე გონებაში და ვინ კითხულობს თქვენს ლექსებს ყველაზე კარგად? ვისი წაკითხული გახსენდებათ თქვენი წიგნი, თქვენი ლექსი? თუმცა ისე მე ძნელია. აი, უცებ ვინ მოგდი თავში რომ ვისიც მოგისმენ. ვინ წაიკითხა? ძნელია. თუმცა უნდა აღინიშნოს. თან არ გამომჩეს ვინმე, რომ მე არ ეწინოს, ხო? მაგ პატარა ქვეყანაა საქართველო. კი ბატონო. ყველა ერთმანეთს ვიცნობ და თუმცა უნდა აღნიშნოთ ბატონო გაგა, რომ თქვენმა შემოქმედება მოახერხა ის, რომ ახალგაზრდები დააინტერესა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდას პოსტი მინახავს თქვენი შემოქმედების შესახებ სოციალურ ქსელში, როდესაც განიხილავენ ამა თუ იმ ვთქვათ ლექს, ამა თუ იმ თქვენს ნაწერს. ეს რა თქმა უნდა ისე თავისთავად არ მოდის, ხომ? ძალიან დიდი შრომის შედეგი. ა მადლობელი ვარ ამისთვის, იმიტომ რომ მაგრამ მე მინდა კითხოთ თუ მომავალ თაობას. დიახ. ახსო ხარ, ისე იგი ჯერ ცოცხალი ხარ. მე მგონია რომ იმიტომ არის უფრო ეს ამ სიტყვას ვიხმა პოპულარული თქვენი ლექსები და ზოგადად თქვენი მიდგომა ახალგაზრდებში, რომ აი წეღან საუბრობთ აი ცოტა რისკზე, ცოტა ჭყალებში თავხედობაზე, ცოტა მეამბოხეობაზე და ზოგადად ახალგაზრდობა ამას მოიცავს თავის თავში, რომ როდესაც აი თინეიჯერია, როდესაც გარდატეხის პერიოდი აქვს, ძალიან ბევრ რაღაცას სიახლეს ეძებს და სწორედ აი ამ ტიპის ლექსში, პოეზიაში პოულობენ ხოლმე საკუთარ ახალგაზრდა ასეთი ზნებარე რაღაცებს. აბა ფრთხილი ახალგაზრდა რა, ახალგაზრდა ხო, გაწონასწორებული და ეს პრაგმატული. არა, აი ბრძენად რო იბადებიან ხოლმე. ხო, ასეთი ხალხი არის. და შეცდომებს რომ არ უშვებს. არსებობს ეგეთი გამოთქმა, ჩვენ სამე ბებერი ბავშვი, იმიტომ რომ ხო, ბავშვი ზოგადად ცელკი უნდა იყოს და ახალგაზრდა უნდა იყოს, მე ამოხე რაღაცა სიახლის ძიებაში სულ. ამიტომ თქვენი ლექსები აი ლექსებში არის ხოლმე ეს ცოტა ეს ტემპერამენტი, რომელიც ჭირდება ახალგაზრდა თაობას და ამიტომ ვიფარია თუ არის. მაგრამ თავად როგორი შემფასებელი ვზანდებით, იმიტომ რომ საბედნიეროდ ყავს ბევრი ახალგაზრდა პოეტი, რომელიც წერს ლექს, ყოველ შემთხვევაში ცდილობს რომ დაწეროს, მათ შორის ბევრი უკვე საკმაოდ ისეთი პოპულარულია. თქვენ როგორ აფასებთ ხოლმე ახალი თაობის შემოქმედება, როგორია თქვენი თვალიდან? გონი ხო ძალიან საინტერესო ლექსები და არა მარტო
ლექსები, ლიტერატურა კარგია რომ უყვარს და მოდის. თაობა ხო იგივე რაც თავი მახსოვს ლაპარაკობენ რომ აი პოეზია აღარ არის, არა და პოეზია დამთავრდა, არა და შედიხარ იმავე სოციალურ ქსელში და რამდენ ლექს ხედავ. Ну სხვადასხვა დონის ხო სხვადასხვა გაქანებით დაწერილ სხვადასხვა ნიჭით, მაგრამ ესეც არ არის მთავარი. მთავარია რომ ადამიანს მოთხოვნილება ქონდეს რომ წეროს და მე თუ ვერ მოისვენა და მიხვდა რომ ეს არის მის საქმე ეს ხო არის დაგეგმით ეს არა დაგეგმით არ გასვენებს და ხო არა იმიტომ თუ შეგიძლია რომ არ წეროს ჯობს არ წერო იმიტომ ნაცვალადები გამოდის ხო ხო ეხლა მოდი ეხლა მე დავჯდები და ლექს დავწერ ხო არა თან ჩვენ პრაგმატულ დროში შეიძლება ვიღაცებმა დაწერო ხო ხო ლექსებით ვინ გაფრენილა ასე ვთქვათ მაგრამ აი თუ არ გასვენებს ხო გამოთქმაცა ასეთი არასვენებს გამჩენი ხო ისე იგი მისგან უკვე კი ბატონო რაღაც კედელზე მაინც წააწერ კი რა თქმა უნდა უკვე შეიძლება ვთქვათ რომ ეს არის მისი საქმე იმიტომ რომ ეს არ არის ხო მხოლოდ პროფესია ეს არის მოწოდება ცხოვრების სტილიც და ცხოვრების სტილი არ მიყვარს სიტყვა, მაგრამ როგორც წერ ისე ცხოვრობ, ხო შენ პირად გამოცდილებას ხო და განსაკუთრებით ამ ბოლო წიგნში დახასიათებასავე წიგნის თქვენ თვითონ საუბრობთ რომ ეს არის აი სენტიმენტების და ეს მძაფრი შეხება. ხო რაღაცას რომ იგონებ ხო ეს ხო რა ხარ? მონსტრი რო სენტიმენტი არ კონდეს. ხო, ან რა მოგონება სენტიმენტი. ხო, ან სენტიმენტების გამო და რაღაცა შეგრძნებების გამო გვახსენდება ხოლმე ესათო ის მოგონება, თორე ჩაულები ნეიტრალურ დღეში არა დღეს გვახსენდება, ის ჩაულები ჩაიარ. ჩაულია ისე რომ არც გახსოვს. ხო, თქვენ ამ წიგნში საუბრობთ იმ კონკრეტულ პერიოდზე, რომელიც ძალიან ეტყობა იყო ესეთ რაღაც ემოციური პერიოდი თვითონის ცხოვრების, ამ ადამიანებთან ურთიერთობის და აქედან გამომდინარე ეს კონკრეტული პერიოდი არის, ხო, ერთ-ერთი კულმინაცია ამ ემოციებში და ამიტომ არის. სმენელი გველოდება. ჩვენ სმენელი გველოდება და თუ შეიძლება რომ ყურსასმენი მოიგეს. სმენელი მოიგეს. დილამშვიდობისა. ალო. დიახგისმენთ. დიახგისმენთ. დიდი სიყვარულით მოგესალმებით. ჩვენც მოგესალმებით. თუ შეიძლება რადიო მიმღებს დაუწიეთ ოდნავ. ბატონო გაგა. კი გენაცოლე ახლა. დილამშვიდობის. როცა მოუსვენ რა დახარ. რაღაც ჩუმად დადის ტანში, გული ლექსის დაწერას ხოლს. ლექსი იბადება მაშინ. მადლობა. დიდხანს ისოცხლე ბატონო გაგა, ჯანმრთელობას გისურვებ. უღმეს მადლობა და თქვენც სუბედნიერ. მადლობა ჩვენ სმენელს არისთვის დარწმუნებული ვარ ჩვენ სმენელებიდან ძალიან ბევრი არის სწორედ თქვენი შემოქმედების მკითხველი. სწორედ ამიტომაც მოდით კიდევ ერთხელ ვუთხრათ ჩვენ სმენელს დღეს 18:00-ზე და 30:00-ზე წერალთა სახლში რომ მოვლენ ჩვენი ძვირფასი სმენელები. რა დახვდებათ, რა საპირებთ, როგორ გეკითხავთ ციკლის მკითხველები? წავიკითხავთ. აჰა. კარგ წიგნს, ხო? ხო, რა ვიცი, კარგი შეაფასოს კითხველმა. რამდენად კარგია და ეს არის ხო ლიტერატურა და ყველაფერი შემოქმედებაში რა არის, რომ რასაც შენ გზნობ და გტკივა სხვამაც დაინახოს. ამიტომ აქვეყნებ, თორე დატოვებდი უჯრაში. რა თქმა უნდა. დილამშვიდობისა, სმენელი ყოსხაზზე. გისმენთ. გისმენთ ჩვენი ხმა. ეთერში ვარ. ეთერში დაგხვდით, დიახ? ძალიან სასიამოვნო იყო, რომ გაგვაცნო გაგა ნახუშიშვილმა წარმოადგინა თავისი ახალი წიგნი, ახალ წარმატებებს უსურვებ. დიდი მადლობა. დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობა. შევეჩნები, დიდი მადლობა. მოვიდე კარგს. მე იმედი მაქვს, დიდ მწერვალებს მიახწევს ეს კიდე. დიახ. მოგმეს უმასში მადლობა. და გიორგი. დიახ. ერთ რამეს გთხოვ თქვენ. დიახ.
სამ ინგლისურს რომ მოგასმენინებთ, ერთი ქართულით. აი, ახლა ვაპირებდით ზუსტად ქართული სიმღერის გაშვებას. სანაირად არ ეკადრება გაგაანახოთ ეს საუცილებლად ეგ ისეთი წერალია. მადლობა ზარისთვის, ზუსტად ახლა ვაპირებდით ქართული სიმღერის გაშვებას გადაცემის დასასრულისკენ. ბატონო გაგა, ყოფილა ისეთ შემთხვევა, როდესაც ლექსი დაწერეთ, თქვათ, ან არ ჩანახატი, არ ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მკითხველისთვის ვერ გაიმეტეთ. ან ჩათვალეთ რომ არ იყო საჭირო გამოქვეყნება და აღარ განფოქნე. როგორ არა, მამშნეთი რა. უფრო მეც აგდებ ვიდრე ტოვებ. და ჰემინგუეი ამბობდა ძალიან საინტერესო რამეს წერდა და რჩევა იყო რომ რა არისო ნაწარმოებში მთავარი. არა ის რას ტოვებ, არამედ რას აგდებ. კინოში მონტაჟი ქვია ამას. კი ბატონო. და თქვენ ვერს აგდებთ? უ ერთი აი ჟერმეტი გადაგდებულია ვიდრე დატოვებული შება. კარგიც იყოს, მაგრამ რაღაც თუ გეხამუშება ის უნდა მოიშორო. რომ წინ წახვიდე, იმიტომ რომ კმაყოფილება არ ყველა სახიფათო. იმიტომ რომ წინ აღარ მიდიხარ და რატო წერ ახალს, იმიტომ ძველი აღარ მოგწონს და აღარც უნდა მოგწონდეს. ანუ თქვენც ხართ ასე რომ აი ადრე შექმნილი ლექსები დღეს უკვე თქვენ სხვათვალით უყურებთ? არა, ცხადია, ზოგი გამოქვეყნებულსაც კი მრცხვენია, რომ აი რატო დაუბეჭდე, მაგრამ მოხდა ეს. მე ეჭובה მკითხველი ასე ფიქრობდეს. ხო, ზედმეტ ხაშირად საკუთარი შემოქმედებისა. და თქვენ სხვანაირად უყურებთ რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენი სტუმარი იყავით და მე ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ დღეს 18 საათსა და 30 წუთზე საქართველოს მწერალთა სახლში შეგიძლიათ მიბრძანდეთ და გამომცემლობა ინტელექტი წარმოგიდგენთ სწორედ გაგანახუცრიშვილის ახალი ციგნის ბარნოვის 122-ს და თავად შეაფასეთ დანარჩენი. ჩვენ უკვე გარკვეული წარმოდგენა შეგვექვნა ამ ციგნზე, ასე რომ დანარჩენი თქვენთვის მოგვიდია. საღამოსკენ მოგვიდია თქვენთვის. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოგზანებისთვის და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მადლობა თქვენ. ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მენელს, რომ ბატონ გაგამნახოცრიშვილს მასპინძლობდით. მოკლედ, ესეთი საინტერესო გადაცემა არ გამოვიდა. კარგი, კარგი გადაცემა, დილისთვის განწყობა შესანიშნავია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გაგამნახოცრიშვილს. ჩვენთან რომ მოგზანდა და მისი ბიოლოგიური საათი ცოტა აურიეთ დღეს. მოგვიერეთ. გადავაწყვეთ ცოტა. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, გაგვანებიურეთ კიდე თქვენ ნაწარმოებებით და იმედ ვიტოვებთ რომ ეს თქვენი ახალი წიგნი გახდება ბესტსელერი და იმედ ვიტოვებთ რომ მე გარკვეული ტიპის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხომ გარკვეული ტიპის ნომინაციაში მოხდება. ნუ ეგ არ არის თავარი. თქვენთან ბესტსელერობაც პირობითია ხოლმე, ასე კი ნამდვილად. მე მინდა გითხრათ რომ სულ ცოტა ხანში პიკი საათში დაიწყება ახალი რუბრიკა, სადაც სწორედ პოეზიას დაეთმობა და ბატონი გაგას ლექსებს ძალიან უხვად მოისმენთ ჩვენ პირდებით ამას. ახლა კი გიტოვებთ ნუნუ დუღაშვილის მიერ შექმნილ სიმღერას და აქვე გეტყვით რომ სწორედ ქალბატონი ნუნუ იქნება ხაზის რადიო სტუმარი, ასე რომ არავითარ შემთხვევაში არ გადართოთ და დატოვეთ თქვენი რადიო მიმღები ტალღაზე FM 102.4. გემშვიდობებით, წარმატებები.